τραλούρι σε χοντρέπει. Მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიოს პირდაპირ ეთერშია პროგრამა თეატრალური შეხვედრები გულიკო კაკაბაძე გესაუბრებით. თქვენ ჩვენ მასმენელებმა უკვე იცით, რომ აი ტრადიციად იქცა და წელიწადში ერთხელ აუცილებლად თუ მეჯერ არა გადაცემას ვუთმობთ მიხელ თუმანიშვილის სახელობის თეატრალური ხელოვნების განვითარების ფონდის საქმიანობას, რომელიც 1998 წლის 27 მარტს დაარსდა. 27 მარტი მოგეხსენებათ თეატრის საერთაშორისო დღეა და აი ზუსტად ერთ კვირაში ამ ფონდს უსრულდება 19 წელი. შეიძლება მომავალ ორშაბათს ამ გადაცემის მომზადება, მაგრამ ვიტყვი, რომ მომავალ ორშაბათს ქართული თეატრის ერთ-ერთ ხვაწმოსილ მსახიობ საქართველოს სახალხო არტის ოზურგეთის თეატრის მსახიობს ბატონ გაბრიელ მდინარაძეს უსრულდება 99 წელი და აი მას ვუთმობთ იმ გადაცემას, ამიტომ ერთი კვირით ადრე შევიკრიბეთ, მე მგონი არაფერი დაშავებულა ამითი. და აი დღეს ვისაუბრებთ იმ კონკურსების შესახებ, რომელსაც ეს ფონდი ატარებს. ფონდი კი 98 წელს დაარსდა და ძალიან ბევრი კარგი საქმე კეთდებოდა, მაგრამ უფრო ბევრად აქტიური გახდა 2006 წლის შემდეგ, როდესაც ახალი დრამატურგია, აი ასეთი პროექტი დაფუძნდა. ეს პროექტი არის ორ კონკურს მოიცავს, ერთი არის ახალი ქართული პიესა და მეორე უცხოური პიესის ახალი თარგმანი და აი მონაცვლეობით ყოველ წელიწადს იმართება ეს კონკურსები და სწორედ 2016 წლის 7 ნოემბერს გამოცხადდა მორიგი კონკურსი ახალი ქართული პიესის, რომელიც შეჯამდა სულ რამდენიმე დღის წინ 13 მარტს საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში. აი ღონისძიებას უძღვებოდა კულტურის მინისტრი ბატონი მიხეილ გიორგაძე, ასევე კულტურის მინისტრის მოადგილე მანანა ბერიკაშვილი და ამ ფონდის პრეზიდენტი ქალბატონი მანანა ანთაძე. აი დღეს ჩვენი სტუმრები არიან, ცოტა დამეგვიანდა სტუმრების წარდგენა, ფონდის პრეზიდენტი და დამაარსებელი ქალბატონი მანანა ანთაძე, თეატრსოდნე ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი ქალბატონი მაკავასაძე და ორი გამარჯვებული. პირველი პრემია ალექს ჭიღვინაძე, დრამატურგი და მეორე პრემია ირმა ტაველიძე, თარგმნელი და დრამატურგი. აი და ვისაუბრებთ აი მის შესახებ. მადლობთ, მოგესალმებით ქალბატონო გულიკო, მოხიბლული ვარ ყოველ ჯერზე თქვენი ერთგულებით და თქვენი აი ესეთი ხალისით, რასაც ყოველთვის გულუხვად გვიჩვენებთ. იმიტომ რომ აი ესეთ კარგ საქმეს მე მგონი ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა გითხრათ, რომ ამ ბოლო დროს განსაკუთრებით, რადგან ახალგაზრდები დაიძრნენ კონკურსისკენ და ფაქტიურად თუ ვინმესთვის მინდოდა ეს კონკურსი, ეს იყო ახალგაზრდები, ანუ თეატრის მომავალი, ვინც ფაქტიურად უნდა განსაზღვროს მომავალში ქართული თეატრი და ყოველთვის ვამბობდა, ჩემი ორიგინალური აზრი ეს არ არის, თეატრის განვითარება დრამატურგიის განვითარების გარეშე შეუძლებელია. დამეთანხმება ქალბატონი მაკა. რა თქმა უნდა, დრამატურგია პოსტდრამატულ თეატრშიც კი არის პირველ ადგილზე, მაინც ასე თქვი. ასე რომ აი ეს აქვე მინდა ვთქვა, ვიდრე ჩემ ტრადიციულ მადლობებს დავიწყებ, მინდა ვთქვა, რომ საოცარი ამბავი იყო ჩემთვის თემურ ჩხეიძის სახელოსნოს დაარსება, რომელმაც უკვე კვალი დააჩნია კონკურსის შედეგებს. ეს სუბწუწუნებდით იმაზე, რომ სკოლა მოიშალა, რომ არსად ახალგაზრდები თეორიულად და პრაქტიკულად ერთდროულად ამას ვერ ეცვა.
ცნობიან. არ არის და იცით რა თეორიულად ხა ლექსი სწავლაც არ ლექსი რო ხა ლექსი წობა რო ასწავლო ადამიანს ლექსი ვერ დაწერს ხო მართალია თეატრი უნდა იცოდეს ყველა რომ თეატრისთვის რაიმე წეროს და აი ეს გააკეთა თემურ ჩხეიძემ და მადლობა ღმერთს არსებობს არაჩვეულებრივი თეატრი რომელიც ძალიან მიყვარს სამეფო უბნის თეატრი შეწირული ახალგაზრდებით სავსე და აი უკვე ატყობთ რომ წინა კონკურსის გამარჯვებულები, ეხლანდელი კონკურსის გამარჯვებულები შეგიძლიათ პირდაპირ მათთან გადახვიდეთ. აი სახელოსნოს წერები არიან ყველანი და აი წინა კონკურსი ახალი ქართული პიესის აი პირდაპირ გადაიტანეს თეატრში. ეს იყო აი ალექს შირვინაძის ოლიმპიადა ერქვა იქ და ოლიმპიური თამაშები ხო? ორი თამაშები დათაფიცხალავას კლასი ელები დიდი შესვენება დაერქვა და მაკაკუკულავას მეორე ნახევარი ხო პიესას ერქვა 13:06 დიახ და რა ვიცი აი წელსაც ალექს იდგმება უკვე შენი პიესა ჯერა არა მაგრამ ანუ თავარავდოთ აპრილის დასაწყისში ესე იგი იდგმება სახელოსნოს ფარგლებში სახელოსნოს ერთ-ერთი რეჟისორი დადგამს ენი ჩაკვეტაც აი ახალ პიესას. აი ასეთი სტრაფი ტემპით გადადის თქვენი ფონდის პიესები. არა, სტრაფი ტემპით მოდიან ახალგაზრდები თემურ ჩხეიძის სახელოსნო და მე პირიქით ვიტყოდი ამ პროცესს. და აი წელს რამდენი პიესა იყო, როგორ იყო ახალი სახელები გამოჩდა თუ იგივე ხალხი მეორდება რანაც ვიცი მხოლოდ რომ 18 პიესა იყო მაგრამ თუ ნებას მომცემთ ქალბატონო იყო მე მაინც მადლობა მინდა ამას ყოველ თუ სადმე რაიმე წყარო არსებობს საინფორმაციო მე მინ აუცილებლად იმიტომ რომ ეს არის რაც ამოძრავებს კონკურს თავიდან იყო აბსოლუტურად გიჟური იდეა რომ მინდა კონკურსი და არავითარი ამისი სახსარი, სრულიად არავითარი სახსარი და ნინო დარასელმა პირველი კონკურსი ჩამატარებია, მერე მეორე კონკურსი. მე თვითონ არ ვჯეროდა რომ ეს შესაძლებელი როცა ფული არ აგაქვს, გინდა გააკეთო და პრემიები მისცე, სამი პრემია და ფული არ აგაქვს. მაგრამ აი ესე აგორდა. შემდეგ უკვე თვითონ თავაზობდნენ მე არავისთან არ მივლიათ ხოვნით მახსოვს რომ მე არ ვიცნობდი რეწველებში ზურაბ ტყემალაძეს ბატონმა ზურაბმა შემომითვალა რომ რაღაცნაირად თუ ერთ პრემიასო მეც ვიზამ რა кай საქმე არისო და თუ აი ასე მანაც ძალიან ბევრი იყო ასეთი უბრალოდ ეხლა ძალიან ბევრია და ვერ ჩამოვთვლი ამ 12 წლის განმავლობაში მაგრამ განსაკუთრებული მადლობა მინდა კულტურის სამინისტროს უთხრა დაწყებული ჯერ კიდე ნიკა როროას დროს, როდესაც დავით ცხადაძე მოვიდა ჩვენთან თეატრში და მადლობა ზურაგეწაძეს, რომელმაც ფონდი წარადგინა ამ ახალ შემადგენლობისთვის და თქვა, რომ ეს ფონდი აი ეს საქმეს აკეთებს და მაშინვე დათო ცხადაძემ თქვა, შემოიტანეთ ჩვენთან, ჩვენ დავაფინანსებთ. მივედით ნიკა როროასთან და აი ესე მოხდა. შემდეგ ბატონი გორამოდიშარია იყო მაანა ბერიკაშვილმა და ეხლა სასწაულია მე ამას ყოველთვის ვამბობ, შეიძლება მეტისმეტი მადლობი თავი მოვაბეზრე მიხეილ გიორგაძეს. ჩვენს მინისტრს და ვამბობ, რომ ვერც წარმოვიდგენდი, რომ ვინმე მეტყოდა, რომ მანანა შენ დაწყნარდი, ეხლა ჩვენ ავიღეთ, შენ გააკეთე საქმე და ბიუჯეტში ჩავდებ ამ კონკურსს და აი ასეც არის და მადლობა ნამდვილად მაანა ბერიკაშვილს, მიხეილ გიორგაძეს და კულტურის სამინისტროს. მაკა მაკას გაუკვირდა რომ დაურეკე თემა არ მეხება, მაგრამ მე მგონი ყველას გვეხება. Ну, რა თქმა უნდა, ეს თემაც ასე თუ ისე მეხება ჩემი პროფესიიდან გამომდინარე და ის უმეტეს გამომცემლობა თქვენი. დია. ქალბატონი მანანა, ხო უხთი და ძალიან ბევრი მადლობა გადაიხადა და მე ვფიქრობ, რომ ყველა ჩვენ და მათ შორის იმ ადამიანებმა და ვთქვათ მიხეილ გიორგაძემაც და მანანა ბერიკაშვილმა
შულმაც და ყველა იმ ადამიანმა, ის ადამიანმა, ვინც მას ეხმარება, პირიქით, მადლობა ქალბატონ მანანას უნდა უთხრას, იმიტომ რომ ქართული თეატრი სამწუხარო დრამატურგიის თვალსაზრისით ყოველთვის მოიკოჭლებდა და აი ხა ეს ბოლო პერიოდია, რა ძალიან გამოცოცხლდა ქალბატონმა მანანამა ახსენა ბატონი თემურის სახელოსნო, ეს მართლაც უდიდესი საქმე მოხდა, იმიტომ რომ დრამატურგები და რეჟისორები ერთად მუშაობენ და აგერ ორი პიესა თქვენი უკვე დაიდგა და იგი ქართულ კრიტიკოსთა რჩეულიც გახდა წლევანდელ წელს, მისი მარინა რევია და რა ვიცი, რაღაცნაირად აი ესე გაცოცხლდა ეს ურთიერთობები დრამატურგიასა და რეჟისურას შორის. გარდა ამისა, ქალბატონი მანანა ეს ახალ ქართულ თარგმანებს რო აკეთებს, ესე ძალიან უცხოურ თარგმანებს, უცხოურთ პიესების ახალ თარგმანები, იმიტომ რომ ესეც გვაკლია, არ არის თანამედროვე უახლესი დრამატურგია ქართულ ენაზე თარგმნილი, ფაქტიურად არ არის და ამასაც აი ესეთი ხელშეწყობა რომ აქვს, ეს მე მინდა პირადად თქვენ ქალბატონ მანანა დიდი მადლობა გითხრათ. და რა ვიცი, და ჩვენც ყველა ვცდილობთ რაღაცნაირად ასე თუ ისე გვერდში ამოუდგეთ და აი ბატონი გოგი მარგველაშვილის თაოსნობით ასე ვთქვათ, შესთავაზა მან ქალბატონ მანანას და ჩვენ უკვე სამჯერ გამოვეცით ეს თანამედროვე ქართული პიესა უნივერსიტეტის თეატრსა კინოს უნივერსიტეტის გამომცემლობამდე, იმედი მაქვს რომ კიდე გამოვცემთ ეს ჩვენი თანამშრომლობა არ შეწყდება და რა ვიცი, ალბათ ამის მეშვეობით ქართული დრამატურგია თანამედროვე უკვე საზღვარგარეთ ბევრჯერ დადგმულა, ხო, პიესები როგორც ბასაჯანიკაშვილის, ლაშად ბუღაძის, გაიხსენებს თამარ ბართაიას, დათა თავაძის და ასე შემდეგ და სხვათა შორის ალიბეგლოში, ხო, საინგილოში, აი ამ გამოცემების მეშვეობით დაიდგა თამარ ბართაიას მუყაოს სახლები. და თქვენი ყავით ეგ. კი, ეს უკვე ცალკე თემა, მაგრამ აი იმდენად უკვე გაცოცხლა. ცალკე თემა არის, მაგრამ აი იქაური შთაბეჭდილება და აი იქაური აი იმ ადამიანების განწყობა, რომელთაც აი ესე ძალიან უჭირთ და მაინც დიახ და რა ვიცი, ალბათ მაინც ცალკე თემაა ეს, იმიტომ რომ ეს ყველა ჩვენგანის ვალია, რომ იმ ადამიანებს დავეხმაროთ, რომლებიც ქართულ თეატრს ინახავენ, ქართულ თეატრს. კი, და ეს ორი სპექტაკლი მუყაოს სახლები და იავნანამ რა ქმნა, ჰქონდათ ჩამოტანილი და ორჯერ ითამაშეს ჩვენთან. ეხლა მე მგონი ვკითხოთ დრამატურგებსაც. ჩვენ სულ ლაპარაკობთ ამას ერთი და იგივეად. ოღონდ ვიდრე გადავალთ, მე მინდა დიამეტრეველი ვახსენო, იმიტომ რომ დიახ, აი უნდა მეტყვა, როგორც კი დაიწყო სიახლეა. დიახ, როგორც კი დაიწყო ორი სიახლეა წელს. ერთი ეს დიამეტრეველთან თანამშრომლობა, ანუ ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი, რომელიც ძალიან კარგ საქმეს აკეთებს, მე მიმაჩნია, რომ დიდი საქმე იტვირთა დეამ და მშვენივრად აკეთებს. წელს განსაკუთრებული იყო ჩვენთვის მათთან ურთიერთობა, რადგან 2018 წელს საქართველო საპატიო სტუმრის სტატუსით არის წიგნის საერთაშორისო ფრანკფურტის ბაზრობაზე და იქ იქნება წარდგენილი აი ეს გამარჯვებული პიესები პროფესიულად ნათარგმნი და წიგნად გამოცემული. ქალბატონმა მანა ბერიკაშვილმა დაუმატა ამას კიდევ ახალი კონკურსი გამოაცხადა, თქვენ სამწუხაროდ არ ბრძანდებოდით ქალბატონებმა, მაგრამ აი ალექსი იყო და მოისმინა, რომ გამოცხადდა კონკურსი რეჟისორებისთვის, რომ აიღონ ეს პიესები გამარჯვებული პიესებიდან, რომელიმე მაინც და ფრანკფურტისთვის დადგან. წიგნის ბაზრობისთვის. წიგნის ბაზრობისთვის, კი. იმედია ყურად იღებენ და ვინმე ამაზე იფიქრებს და ნახოთ რა იქნება. აი ეს კონკურსი ვინ უნდა გამოაცხადოს? გამოაცხადა სამინისტროს ეგიდით. ეს სამინისტროს ეგიდით არის, კი, გამოაცხადა. მე აქვე ვიტყვი, რომ მე უკვე გამოვაცხადე შემდეგი კონკურსი თარგმნილ პიესებში. აი ჩანიშნული მაქვს, რომ იმ დღეს 13-ში უკვე გამოცხადდა და შეჯამ დრო აქვს დეკემბრის ბოლომდე. დრო ყოველთვის ჭირდებათ. თქვენ თქვით, რომ როდი წელიწადში ზოგჯერ ორი მქონდა. კი, თავიდან იყო ასე, რომ ორივე კონკურსი იყო ერთ წელს.
მაგრამ უკვე მივხვდი, რომ დრო ჭერდებათ. ასე უცებ, არ იწერება, არ ითარგმნება. ამიტომ, როგორც თქვი, უკვე ყველამ დაცალა სკივრები და ყველაფერი მოიტანა და ეხლა უნდა წერონ და თარგმნონ ახალი და დრომდათ. აი გამარჯვებულები. Data ხშირად ამბობს, დათო გაბუნია, რომ მე ვერ ვასწრებო. ვერ, აი, დაცალავ, არ დაუცლიეთობა, მაგრამ ვერ ვასწრებო, რომ იქაც და აქაც, ალექს. თოთა მგონი ორჯერ არის, ხო, დათო გამარჯვებული ამ კონკურსში? სამჯერ არის, ორჯერ ვაშლი აქ მე ვგონი. რამდენად საინტერესოა თქვენთვის ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება, რამდენად ეს სტიმულს გაძლევთ საქმიანობისთვის, ახალისება, რა ვიცი. იცით, საინტერესოა თვითონ პიესაზე მუშაობის პროცესი. კონკურსში მონაწილეობას რაც შეეხება, კონკურსში მონაწილეობა ალბათ კიდევ დამატებითი мотиваციაა, იმიტომ რომ მე ვიხსენებდი, რომ დის მივიღე პირველად მონაწილეობა და რომ ჩავხედე ამ წელს 2009 წელს მე მიღია პირველად მონაწილეობა, ჩემი პირველი პიესა, ანუ ამ დიახ, ამ კონკურსში. და რომელი იყო ეს? მექანიკური ალისა ქვია, თურმე არც მახსოვდა, არც მაქვს ის ტექსტი. უბრალოდ პუნქტორად მახსოვდა, რომ ოდესღაც მივიღე მონაწილეობა და ის ამ გამოსა. თუ დაგჭირდება შემიძლია. და ნუ მოკლედ არის დამატებითი мотиваცია და არის უმნიშვნელოვანესი კონკურსი და აუცილებელია, რომ არსებობდეს, ამას ვიმეორებ და ქალბატონ მაკას ვეთანხმები 100%-ით, რომ მადლობა თუ ვინმე ეკუთვნის, ეს არის ქალბატონი მანანა და რა თქვა ეს კულტურის სამინისტროს მოვალეობა ამ გზავნის კონკურსების დაფინანსება. და თქვა ეს მადლიერება არის თვითონ პროცესი, არ არის ეს ერთჯერადი რაღაც რდილობიანი აქტი, არამედ პროცესი, ასე რომ ქალბატონ მანანა დიდი მადლობა ესეთი სისტემური სახე შევაძლებთ და ანუ თქვა ეს მონაცვლეობა ძალიან მომწონს, აი ამაშიც გეთანხმებით, რომ აი ეს თარგმნილი პიესა არანაკლებ მნიშვნელოვანია, თქვა. ეცნობით უცხო დრამატურგიას ხედავ, თქვა რას წერტ თეატრი დიდრდება, თქვა საზოგადოებრივად. რა თქმა უნდა. უკვე ორი ვაშლი. დიახ, ან ბოლო ორი წელია მონაწილეობ. და ის მერე. კაპტონი ირმა. თქვენ მეორედ მიიტანეთ პიესა, ხო? დიახ, მეორედ. მაგალითთვის მაინც ძალიან ახალი გამოცდილება. პიესების წერას სიმართლე უნდა თქვა, დათო გაბუნიამ დამწყებინა და წლების განმავლობაში ყოველთვის რჩევებს მაძლევდა, კითხულობდა ჩემს ნაწერებს. ეხლაც ეს არავის რომ არ ქონდა წაკითხული, დათომ წაიკითხა. არ ვიცი, მართლა საინტერესოა. ალექსმა სწორად თქვა, მუშაობის პროცესი, წერის პროცესი, მე გასწორების. რაც შეეხება კონკურსს, დიახ, ეს არის დამატებითი мотиваცია. როცა გამოცხადა ნოემბრის დასაწყისში, მაშინვე ვთქვი, რომ აი მე წლებია ვფიქრობ რაღაც ერთ თემაზე და მოდი იქნებ ახლა მაინც შევძლო და დავწერო. და ისე მოხდა, რომ რაღაც სხვა პრობლემების გამო ვერ შევძელი ახალ წლამდე ამის გაკეთება და მე მართლაც მომიწია ძალიან მოკლე დროში დაწერა და ვფიქრობ, რომ ცოტა მეტი დრო რომ ყოფილიყო, იქნებ უფრო კარგი გამოსულიყო, თქო. ყველა ასე ფიქრობს, უნდა გითხრათ ყველას აქი გასწი. ყველას რაღაც რამდენიმე დღე აკლდება ხო? აი რომ ვიტყვი რომ ბოლო ვადა არის 11, მეკითხებიან არ შეიძლება რომ 12-ში დილას მოვიტანო. გამოცდის წირო კიდე უნდა 2-3 საათი ზუსტად იგივეა და მე ვამბობ არა. Ну კანონი ვიდრე კანონს გამოვცემ მე თვითონ ვარ ბატონი და მე უკვე მეც უნდა დავემორჩილო. კი, და აი წელს დაჯილდოების ცერემონიალზე არ ყოფილა კაპიტონი. სამწუხაროდ, თურმე რაღაც მიზეზი ჰქონდა და არ ვიცოდით და არ მე სახეზეც არ ვიცნობდი და დარბაზში ვკითხულობდი ვინ ვინ არის, არ უმეტესობას არ ვიცნობ, როცა პირველად მოდიან და გადავცეთ თავისი პრიზი, გადავცეთ. ეს არის ჩემი სიამაყე. ეს არის, ну, აი არ ვიცი რა, აი როგორც თვითონ კონკურსის არსებობა მე ამაყება.
Da vašli, romansac, batoni Miša, tko nicit, čujeni urtijerto bi sam bavit, lebiz gan malo baši, čujen aramarto muša oblita aramicana, jednako me gobrebi bi gavit. Mas kona tradicija, ozda tertme dekembers, torme cadze, vikrebe bodi teli dasi teatrši, da itxovdaro, რაღაცა ახსარება სავით ყოლას ეთქვა რა ეცენ არა გაიხარდა როგორი ცხოვრე მთელი წელი ყოლა ამბობდა რომ მე არასოდეს არ ვიტყვი არაფერს მთელი წელი ყოლა იმუქრებდა შეიძლება მოვიდე ან არ მოვიდე მაგრამ თუ მოვედი არ ვიტყვი ყველა მოდიოდა და ყველა ყველაზე დაფარულ ამბავს ამბობდა მე ბატონი მიშა გვირიგებდა წითელ ვაშლებს და ახლა იმ ბიჭებმა ვინც ახლა მიკეთებენ სუ სხვა შემადგენლობა რაღაცა ლოყა წითელი ვაშლი გამიკეთეს და სულ წითელი უნდა იყოს. ხო, არა, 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 მე ის ოქროსფერი ძალიან მომწონდა ის პირველი ვარიანტი, რომელიც ჩემმა მეუღლემ თავის დროზე მისი ის ავტორი თქვა და ჩემი მეუღლე ენდერციც შვილი არის ავტორი, მაგრამ უკვე სამი წელია ის ძალიან ძიმე ავატყოფია და ამას ასრულებენ უკვე სხვები, ვისაც ვთხოვთ. Да ам вашлебс ро гвиригებდა მე მქონდა სახში და ღამის 12 საათზე როცა ახალი წელი დადგებოდა ჩვენ ამ ვაშლებს ჭრიდით ურიგებდი ჩვენს გვერდით ყოფ ახლობლებს და ამით სიმბოლურად არა მარტო ამათთან არამედ ჩვენი თეატრის ყველა წევრთან ერთიანდებოდი ბატონ მიშა სიმბოლოები ძალიან უყვარდა და ესეც აი ნაწილიყო. ეხლა უნდა გითხრათ ისეთი სრულად განსხვავებული აზრი მოვისმინე, ვისაც როგორ ახსოვს ეს ვაშლი, რას ნიშნავდა, რომ ძალიან გამიკურდა, ყველამ თავისებურად დაიმახსოვრა. მაგრამ ნუ ვაშლია, პრისქვია თუმანიშვილის ვაშლი, რომელსაც მე სიამოვნებით გადავცემ ქალბატონ ირმას, რომელიც მართლა ძალიან კარგი პიესა მოიტანა კონკურსზე. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს დაიძგება კიდეს თქვენი პიესა. არ ვიცი რა თქვა, მართლა ძალიან მეხარია. Да бунобеви ძალიან მომწონს. Прямо фотоზე ვნახე. მე მგონი ირმა კმაყოფილია, რომ არ მოვიდა იქ და არა, არა, პერსონალურად არა. და მაგრამ მე ვარ კმაყოფილი, იმიტომ რომ აი ამ ისტორიას, აი ამ პრიზის შექმნის ისტორიას ვერ მოვისმენდით, რომ არ ყოფილიყო ეს შემთხვევა. ეხლა გავატონ გულიკო, ხებსაც უთხარით, სულ მე რომ ლაპარაკო. ეხლა რა ვიცი, უნდა ვთქვათ ალბათ ჟიურის წევრები, მე რამდენადაც ვიცი, ერთადერთი ადამიანი არის, რომელიც ყველა ჟიურის წევრი. მე მჭირდა თავიდანვე ჩავიფიქრე, ეს არის გოგი ყაჯრიშვილი, იმიტომ რომ მე მჭირდებოდა ადამიანი, რომელმაც ყველა კონკურსი იცის და ყველა პიესა მის ხელში არის. ასე რომ ვინმეს თუ რამე ჭირდება, ყველას გოგისთან ვაგზავნი. გოგი ყაჯრიშვილი არის ყველა ფრის უსტაბაში, უცვლელი წევრი. კი, თავიდანვე კარგად ჩავიფიქრე კონკურსი თავის წესებით. და წელს იყვნენ ასევე თამარ ბართაია, დრამატურგი, დათა თავაძე, რეჟისორი, მანანა ტურიაშვილი და თია კახიანი თეატროდნები. დიახ, მან თამარ ბართაია მოვიდა სპეციალური მისიით სამწუხაროდ აირია, არ ვიცი ეს თქვენ იცით თუ არა. საპატრიარქოს ტელევიზიას უნდოდა კიდევ ერთი პრიზი დაეწესებია, ფულადიც და ვაშლიც. აპირებდა რომ ერთ პრემიას რომელიმეს გასცემდა, ან იგივეს მისცემდა, თუ მოეწონებოდა, ან კიდევ სხვას. მაგრამ აირია საპატრიარქოს ტელევიზიაში ამბები, აირია მონასტერი. მონასტერი აირია ძალიან და мама პეტრემ უკვე შემოთვალა დიდი ბოდიშიო და წავედიო. აი დღეს ჩვენთან აქ ჟიურის არც ერთი წევრი არ არის, მაგრამ ხაზე არის ბატონი დათა თავაძე. დათა მოგესალმებით. ერთადერთი ჟიურის წევრი, რომელიც მიიღებს მონაწილეობას დღევანდელ პროგრამაში. ამიტომ ყველაფერზე მოგიწევს. დათა, პირველად იყავი ჟიურის წევრი. დიახ და ამისთვის ძალიან დიდ მადლობას უხდი ქალბატონ მანანას, რომ მანდო ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება
ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო წლეწელს ამ პიესებთან გაცნობა, საერთოდ ყოველთვის საინტერესოა, მაგრამ ამ ხრივ მე ვფიქრობ, რომ წელს ჰქონდა მაინც მნიშვნელოვანი წელი, ძალიან საინტერესო რამდენიმე ტექსტით, რომელიც პრინციპში გამოვყავით კიდეც გამარჯვებულებს შორის, ამიტომ საიდუმლო ეს არ არის ნამდვილად არავისთვის. ამ ხრივ მე მგონია, რომ ძალიან საინტერესო. დამეწინააღმდეგობა არ ყოფილა თქვენ შორის, ეს ერთხმად. ქალბატონო, ისინი არ მსჯობენ. არა, შეხვედრა არ არის. ჩვენ არა, არა, ჩვენ დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები გვაქვს. ჩვენი ქულები მქონდა, რომელიც შემდეგ ჯამდება და აქედან დასკვნა გამოდის, მაგრამ მე გამიხარდა, რომ პრინციპში ეს ჩვენი შეხედულებები ამ ტექსტებთან მიმართებაში დიდწილად დაემთხვა. აქედან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად ის შედეგი მივიღეთ, რასაც მე პირადად კონკრეტულად დიდი მოლოდინით და დიდი ინტერესით კითხულობდი. აი, აქ არის თქვენი ერთ-ერთი დრამატურგი, ალექს. ჩემი სტუმარია და მეორე პრემია, ვისაც გადაეცით, ასევე ირმა ტაველიძე. და მოდი, მესამე პრემიის მფლობელიც ვთქვათ. დავით ხორბალაძის პიესა, ჩემი აზრით ძალიან საინტერესო ტექსტი. მან სამი ტექსტი ჰქონდა წარმოდგენილი კლევანდო კონკურსზე, თუმცა ჟურიმ ამ პიესას მიანიჭა უპირატესობა. ჩემი აზრით სამივე საინტერესო იყო. დანარჩენი ორი განსაკუთრებულად, თქვა შეიძლება ითქვას, პერფორმანსის ტექსტები უფრო იყო ვიდრე კლასიკური გაგების პიესები, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ მათი განხორციელების შემთხვევაში სრულიად სხვაგვარად შეხედავს ყველა, ვისაც ეს ტექსტი დაკითხული აქვს ამ მასალას, იმიტომ რომ რამდენიმე ძალიან საინტერესო პასაჟი არსებობს თვითონ ამ ტექსტებში, მაგრამ რა თქმა უნდა, სასაკითხად ეტყობა გაცილებით უფრო იოლად მისაღები იყო შობის ტოლმა და თანაცრას თავარია უფრო წყობრისად გამოიყურებოდა ჩვენთვის, ყველასთვის, ჟურისთვის. და მე ვფიქრობ, რომ ესე ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო ადგილი აქვს პიესას, ძალიან გამოკვეთილი ხასიათებით, საინტერესო მიგნებებით ტექსტის მხრივ და ძალიან მე პირადად დიდი სიამოვნება მივიღე კითხვისას და იმედი მაქვს, რომ დაიდგმება ძალიან მალე. უკვე ვიცით, რომ იდგმება. დიახ, და ამიტომაც ვამბობ. და აი, ერთადერთი ხარ დღევანდელ მონაწილეთა შორის, ვისაც აკითხული გაქვს ყველა ეს პიესა. აი, იქნებ მაინც ზოგადად რა თემები აინტერესებთ აი ამ ახალგაზრდებს, რაზე წერენ დღეს? ვიცით რა, მე არ ვიცი ახლა კონკრეტულად თქვა, აი ყველა პიესის საკითხვით შემიძლია თუ არა რაიმე ერთი სკვატ ხაზი გამოვკვეთო, ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ პიესები იყო ძალიან სხვადასხვანაირი, ძალიან განსხვავებული, როგორც სტილის მხრივ, ისე ჟანრობრივად, ისე თემების მხრივ და მე ვიტყოდი რა საკვირველია ხარისხის მხრივადაც. თუმცა აი სამ გამარჯვებულს როცა გადავხედავთ, პრინციპში ვხედავთ, რამდენად ჭრელი კონკურსი იყო, თქვა, თემების მხრივ და თქვა, ძალიან რთული იქნება ამ შემთხვევაში რაღაც ერთი კონკრეტული ხაზი არსებობდეს. მე ვიტყოდი უბრალოდ, რომ თქვა, როცა ამდენი პიესა შემოდის, თქვა, და რამდენიმეზე საერთოდ რთულიც იყო თქმა და კითხვა გვიჩნდებოდა, არის თუ არა ეს საერთოდ დრამატურგია, არის თუ არა ეს პიესა კონკრეტულად. ამ მხრივ სხვა სახის კამათიც გამოიწვია ჩემში ამ ტექსტებმა, რომ როგორ ვარჩევთ რა არის ეს და რა არა, ან საერთოდ უნდა გავარჩიოთ თუ არა ესეთ შემთხვევაში, არ ვიცი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში თავისთავად ხადია, რომ ჩვენ გვქონდა, მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე ძალიან საინტერესო მონაპოვარი ამ კონკურსის წელს, ძალიან საინტერესო პერსპექტივები, ძალიან საინტერესო ხედები სხვადასხვა თემებზე და ჩემი აზრით ლევანდელი კონკურსიც ძალიან მნიშვნელოვანი გამოდგა და მნიშვნელოვანი ტექსტები გაგვაცნო და ჩემი აზრით ამ მხრივ ძალიან საინტერესო წელი ჰქონდა კონკურსს და მხოლოდ ბედნიერი ვარ. აი, დიდი მადლობა და წინა კონკურსი თითქმის მთლიანად თქვენი სახელოსნოს წარმომადგენლები იყვნენ და პირდაპირ დაიდგა რამდენიმე პიესა. და ამის შედეგად სამეფო უბნის თეატრს შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად ქართული დრამატურგიის სეზონი ჰქონდა. დიახ, შარშანდელი სეზონი, ქართული სეზონი ჰქონდა, ესეც დავარქვით ამ სეზონს პირობითად. ეს იყო მხოლოდ ქართული ტექსტები განხორციელდა
შარშან და რამდენიმე მათგანი ამ კონკურსის გამარჯვებული იყო. რასაკვირველია, შემდეგ დრამატურგებმა გააგრძელეს ამ ტექსტზე მუშაობა და კიდევ ოდნავ სახეცვლილი გადავიდა უკვე სცენაზე. თუმცა ეს მგონია, რომ აუცილებელი პროცესია ტექსტზე მუშაობის დროს უკვე სცენაზე კიდევ რაღაცები აუცილებლად უნდა შეიცვალოს, მით უმეტეს როცა ახალი დრამატურგი გვახდა ყესვა გაგაგვიმყოფოს და ამხრივ ძალიან კარგია ხოლმე, როცა დრამატურგები და რეჟისორები მსახიობებთან ერთად, უკვე კონკრეტულ მსახიობებთან ერთად მუშაობენ უშუალოდ და სხვანაირად ხედავენ საკუთარ ტექსტს უკვე. აი, დრამატურგიის განვითარებისთვის ალბათ არ არის ხო საკმარისი მარტო ის ცენტრი, რომელიც თქვენს თეატრში ფუნქციონირებს. რასაკვირველია, ერთი რამ ვერ იქნება საკმარისი დრამატურგებისთვის ან ნებისმიერი სხვა პროფესიისთვის, ეს არის ბევრი რამ. მათ შორის ქალბატონი მანანას კონკურსი ერთი მხრივ უკვე მრავალი წელია გვაცნობს ამ ტექსტებს, თუმცა მხოლოდ სამეფო უბნის თეატრი ან ერთი თეატრი ან თუ დაინტერესდა ქართული დრამატურგის დადგმით, როგორიც არ უნდა იყოს ის დრამატურგია, ბევრი არაფერი შეიცვლება, რასაკვირველია. ამიტომ უნდა იდგმებოდეს ქართული დრამატურგია, უნდა იდგმებოდეს ახალი ტექსტი, თეატრები უნდა უკვეთავდნენ დრამატურგებს პიესებს და მაშინ გვექნება მხოლოდ იმისი მედი, რომ ვთქვათ, რაღაც ეტაპის მერე დაინერგება ტრადიცია და უკვე გვექნება სერიოზული დისკუსია იმაზე, რა წვლილი შეაქვს დრამატურგს, ეს იქნება უფრო თვალსაჩინო ჩემი აზრით თეატრალურ პროცესში. სამწუხაროდ ქართული დრამატურგია დღეს თეატრში იმდენად, ჩვენს თეატრში იმდენად არაპოპულარულია, რომ ძალიან რთულია, რომ ამინდი შექმნათ ეროვნულმა ჩვენმა დრამატურგიამ დღეს, რაღაცნაირი გავლენები მოახდინოს სათეატრო პროცესებზე, არადა სათეატრო პროცესები ძირითადად იწყება დრამატურგიით, რასაკვირველია. Tata, დიდი მადლობა, რომ ჩაგვესწრებთ. შეავსეთ ის დანაკლისი, რომ ჟიურის წევრები დღეს ვერ მობრძანდნენ ჩვენთან. მე მსმენელებს იმასაც ვეწყირო, დათაც არის ამ თუმანიშვილის ვაშლის მფლობელი და მისი პიესა დაიდგა გორლიცი-ტაუში ჰაუპტმანის თეატრში. დედა ომი. დიდი მადლობა გამარჯვებულებს, ქალბატონ მანანასაც ვულოცავ კიდევ ერთ წარმატებულ კონკურსს და წარმატებულ წელს და ვუსურებ კიდევ მრავალ დიდი მადლობა თქვენთან ერთად, ყველაფერი ერთად. თქვენთან დღეს სპექტაკლია თეატრში სტუდენტების და ჩვენც გვინდა რომ წარმატება გისურვოთ. დათას დადგმულია, ძალიან საინტერესო სპექტაკლია, ვიყავით მე და რელაუჩია ორი ამ რამდენიმე დღის წინ და მინდა ერთი რამე აღნიშნო. თუ შეიძლება დათა გვისმენ ასეთ სახელწოდებით საოცარი ატმოსფერო შექმნა და თამ ამ სპექტაკლში ძალიან კარგი ბავშვები არიან და უდიდესი ოსტატია ბატონი თემურ ჩხეიძე, ბაკალავრები არიან ბავშვები, ნუ სტუდენტები უკაცრავად ესე უწოდე და ერთიან მუსიკის გარეშე აქვს საერთოდ გაკეთებული ეს სპექტაკლი. ხოთ რამდენიმე ადგილას ხმებით იმაშვები რაღაც ტენას და იმას და საოცარი განწყობა და ატმოსფერო შექმნა და თამ ამ სპექტაკლში არანაირი მუსიკა არ აქვს გამოყენებული და ძალიან ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო. და ეს იგრძნობა რომ არ გაკლია, არ გაკლია, ეგ არის საოცრება, რომ არ გაკლია, საერთოდ განწყობას გიქმნის თან აი აბსოლუტურ ისეთს შეყავხარ ამ კავაბატას მიხედვით აქვს გაკეთებული და აი შეყავხარ პირდაპირ ამ იმას. ნუ ეს უკვე სხვა. Ну სამეფო უბნის თეატრი დღეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თეატრია. ამაზე ორი აზრი არ არსებობს და როგორც დათა მითხრა, აპრილში კიდევ იქნება ეს სპექტაკლი და აი ვისაც არ გვინახავს, მეც არ მინახავს, არც მე მინახავს სამწუხაროდ ვერ მოხდება. ყველაზე საინტერესო ამუშევარი რომ ნახოს. კარგით, ეხა რაზე, აი როგორ გასცდა ჩვენი აი ეს კონკურსი ჩვენს ფარგლებს, საქართველოს ფარგლებს? გავიდა, აი თუნდაც 1000 პიესა. არა, მანამდე გავიდა ჩვენი კონკურსი უკვე 2009 წელს პირველად, როდესაც როიალ ქორთთან დავაყარეთ ურთიერთობა. Royal Court-ი ეს არის ლონდონის თეატრი, რომელიც კონკურსების გზით
თხზავს და ათხზვევინებს ახალგაზრდა დამწყებ დრამატურგებს. სხვათაშორის ძალიან საინტერესო ისტორიაა. ეს იყო ჩვეულებრივი ტრადიციული თეატრი, რომელმაც რო განაახლა მუშაობა, ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ, მსახიობმა ოსბორნმა დაწერა პიესა გონსმოდი განრისხების ჟამს, ლუკ ბექინენგა იყო ასეთი პიესა, რომელიც იყო, აი ეს ოსბორნი იყო ამ თეატრის მსახიობი. ჩვენთან რო ხშირად გვესმის, რომ მსახიობმა რატო უნდა დაწეროს ან რატო უნდა დადგას, ეს ცნება არ არსებობს მსოფლიო თეატრში. თუ კარგად წერს მშვენიერია, თუ კარგად დადგამს, ისიც მშვენიერია. ჩვენ ვიცით პროფესიონალები, რომლებიც ვერ წერენ და ვერ დგამენ სამწუხაროდ. ამიტომ ეს ოსბორნის პიესა იყო ბიძგი, რომ ახალგაზრდა დრამატურგია მოსულიყო თეატრში. უნდა გითხრათ, საშინელება მოყვა ამას. იწერებოდა საჩივრები, მე მაჩუკეს ის წიგნი, სადაც ყველა ის საჩივარია წარმოდგენილი, რასაც ხალხი წერდა თეატრალურ საზოგადოებას. დახურეთ ეს თეატრი, ეს არის საშინელება. დაიწყეს ისე, რომ ჰიმნი არ ჟღერდა და 1000 რაღაცა ესეთი წვრილმანი. სცენაზე არის ვულგარული მეტყველება, ვისაც ეს პიესა წაკითხული გაქვთ, იტყოთ რომ იკუნდა. ეს პიესა თქვენი კონკურსის ფარგლებში ითარგმნა, თუ არ ვცდები. კი, ითარგმნა ჩვენ კონკურსში, მაგრამ მანამდეც მე მგონი იყო ნათარგმნი, მაგრამ აქ წარმოადგენს კი. მე მაქვს 500-მდე პიესა, ქართულიც და თარგმნილიც და მათ შორის თითქმის ნახევარი ძალიან საინტერესო მასალაა. თუნდაც ასაკითხათ, როგორც არ უნდა ვედაოთ ან ავტორს ან თარგმნელს, ასაკითხათ, თეატრალური სამყაროს წარმომადგენლისთვის ყველასთვის საინტერესოა. განსაკუთრებით თარგმანება პიესა. სამწუხაროა, იმიტომ რომ აი მაკას კითხეთ, გეტყვით, რომ არ იყიდება. ეს არის ხარჯი, ისედაც არ აქვთ ფული, რომ დაბეჭდო. ვინ კითხულობს პიესას? ძალიან ცოტა. თავისი მკითხველი ყავს. ამაში ასაკდე. ძალიან. ამიტომ არ არის, როდესაც ვინმე არ არის, ვინც ამას ასპონსორებს, შეუძლებელია ამის გაკეთება. მაგრამ ჩვენ უბრუნდებით ისევ იმ კონტაქტს და მე აი როელ ქორთან ჩავედი და გავიცანი ხელმძღვანელი, ვინც მთელ მსოფლიოში ატარებს კონკურსებს და ჩამოვიყვანე. ხა გაგიკვირდებათ ისეთ რამეს გეტყვით. ერთი კვირით იყო ჩამოსული, ყველა თეატრის რეპერტუარი ნახა და თქვა საოცარი რამ. ამდენი თანამედროვე პიესა არცერთ ქვეყანაში არ მინახავსო. და თამბობდა, რომ ჩვენთან არ არის ეს. არცემენ ბატონო. არცერთ იმაშიო, ჩვენთან, აი ლონდონში რომ ნახოთო, მარტო როელ ქორთი არისო და შეიძლება 1-2 პიესა სადმე რომელიმე თეატრში იყოსო. ძირითადად კლასიკა ან უკვე აღიარებული ბროდვეი მოვლილი პიესები არიან, თუნდაც ბრიტანელების. სარა კეინი, რომელიც ჩემი კონკურსის ფარგლებში ყველა პიესაა ნათარგმნი და რომელიც ჩემის აზრით არის უაღრესად საინტერესო დრამატურგი, სემინარებზე რო დავდიოდი მე ბრიტანეთში, დრამატურგიის სემინარებზე, შევხვდი მაგის პედაგოგს, ვინც ასწავლიდა და იმემთხა, ესო დრამატურგიაო? ეს არაფერი დრამატურგია არ არის. ასე რომ არის, ყველგან არის ასეთი აზრი თანამედროვე დრამატურგიის მიმართ. მაგრამ აი ამ როელ ქორთმა ეს აზრი მე ძალიან გამიმტკიცა, ჩემი რწმენა, რომ ჩემი დრამატურგია, ჩემი ქართველი დრამატურგები არიან უნიჭიერესი ადამიანები და ზრუნავენ პროცესზე მართლაც. და აი ბოლოს მივიღეთ, რომ იქ წავიდნენ რაღაც ლაშა ბუღაძე დარჩა ბოლოს სამწუხაროდ, მარტო იმიტომ რომ მე გამოვაკლდი, უკრაინაც იყო ჩართული და წაიყვანეს 7 უკრაინელი და ჩემგან მარტო ლაშა ბუღაძე, იმიტომ რომ მე იქ არ ვიყავი და ვერ მონაწილეობდი ამ პროცესში სამწუხაროდ და დაიდგა. მაგრამ უნდა გითხრათ, მისი პირველი ვარიანტი უფრო მომწონდა. აი რაც პირველად დაწერა. ნავიგატორზეა? არა, ნავიგატორი BBC-ში გამარჯვებული პიესა. პრეზიდენტის სტუმრად მოვიდა. გორის ამბების დროს ძალიან საინტერესოა, ტელევიზია არის იქ, ხო, აი ეს პიესა არის პირველი ვარიანტი იყო მარჯანიშვილის თეატრში, ხო, კონკურსზე. არა, ეს ჩემთან იყო მოსული, ჩემ კონკურსზე იყო. 9 პიესა. იქაც იყო მისული, მე კომზე პიესები რო იყო, კი. 9 პიესა.
ხო და მე იყო ავსტრიელები მე კიდე აი ეს ძალიან ბაბკესთან ეგ ძალიან საინტერესო იყო მაშინ სამი პიესა იყო გამარჯვებული დათათავაძე ციტაუში რო დაიდგა და მე რო გური ამაყი ვიყავი რო დავესწარი მაგას ბასა დაიდგა ასევე გერმანიაში ნაციონალურ თეატრში და იქ რეცენზია იყო მეტად საინტერესო რომ დადგმას აძაგებდა გერმანელი თეატრცოდნე და ამბობდა რომ ტექსტი არის ღაპრულად გამართული და კარგი. ეს ბასას პიესა, რომელიც სცენაზე გადაიტანეს შეუცვლელად და შეუკვეცავად. ეს საოცრება იყო, მაგრამ ნუ სპექტაკლზე წერდა რომ სპექტაკლი ისეთი შთამბეჭდავი არისო, როგორიც ბასას პიესა. და აი მთელი სია არის, აი საკმაოდ გრძელი სია იმ პიესებისა, რომლებიც ქართული პიესებიც და ნათარგმნიც, რომლებიც აი თქვენი ფონდის საშუალებით გავიდნენ უცხოეთში. ხო, ეხლა უბრალოდ ამოყველეს ჩვენს ქართულ სცენაზე. ბართაია ძალიან ბევრ ქვეყანაში დადგმული სხვათა შორის, იმიტომ რომ უკვე ბევრ ენაზეა ნათარგმნი. აი საერთაშორისო შეხვედრები როდესაც არის დრამატურგების, იქ აუცილებლად უნდა იყვნენ დრამატურგები თავისი ნაწარმოებების წარმოდგენილი. ბართაია გავიდა როგორ ბაქოში თუ ერევანში არ მახსოვს სადღაც იყო ეს კონფერენცია, წავიდა და აი იქ ისე მოეწონათ, რომ მე ბევრენაზეა ნათარგმნი. და ახლა მე მგონი ახალი კრებულის პრეზენტაცია იგეგმება თამარ ბართაიას. და აი მაკა მაინც ინსტიტუტთან ჭიდრო კავშირი გაქვს. აი ნუ თუ არ შეიძლება რომ იყოს რაღაც ფაკულტეტი დრამატურგებისთვის რაღაც იდეა მსგავსი ყოფილა იქ. კი, როგორ არის? ადრე იყო როგორ თამაშ ჭილაძე ასწავლიდა. აი წერის წერისოსე ერლო მახვლედიანი, ლომერ ახვლედიანი, ხო, ერლო მახვლედიანი, შემდეგ თამაშ ჭილაძე, შემდეგ ოჯანდი. კინოდრამატურგია არის. კინოდრამატურგი თამარ ბართაია თვითონ. უბრალოდ ბაკალავრიატი ადრე სხვა რაღაც ერთო არისო ასეთი, ხო, დაყოფილი ამ სანამბლონის პროცესში ჩავერთვებოდით სასწავლო პროცესის იმას სტრუქტურას გულისხმობ. ადრე პირველივე კურსიდან იყვანდნენ ამ დრამატურგიას და სცენარისტებს და ეს. ეხლა არის მგონი მეორე საფეხური, რასაც მაგისტრატურა ქვია და თუ არ ვცდები, ალექს, აი კოტეს ყავდა მგონი მაგისტრანტები, თუ არ ვცდები, თამარსაც ყავდა მგონი ბართაიას. როგორ არის? არის ეს ისა და ანუ ტრადიციად მოძდევს. მე ბატონი თამაზი იმებს აკეთებდა სემინარებს, ჯერ ბიჭვინთაში, სანამ ბიჭვინთა ჩვენი იყო, შემდეგ და იქნება ალბათ შემდეგ ქობულეთში სემინარები კეთდებოდა. როგორ არა, კიდე თეატრის და კინოს უნივერსიტეტი, მაშინ ინსტიტუტი აქტიურად იყო ჩართული ამ. და სხვათა შორის ეს ძალიან მოქმედებდა დრამატურგიის განვითარებაზეც. თქმა უნდა. ისევე როგორც სანდრო მრევლიშვილის თეატრი, რომელიც ასევე კონკურსებს აცხადებდა ქართულ პიესებზე, განხილვა იყო, კრებულები არსებობს. ძველი მართალია. დიდი წვლილი აქვს სანდროსაც შეტანილი ამ საქმეში. დიდი წვლილია, კი. ასე რომ ეს ძალიან ადგილზე არ დაწყებულა ეს საქმე. აი მონაწილეთა რიცხვი იზრდება წინიდან. იცით რა, არა, მასე ვერ ვიტყვით, ეს სტატისტიკა არის ჭრელი, მე უბრალოდ ვამბობ, რომ გაახალგაზრდა და რაც მიხარია თავიდანვე ამით დავიწყე. გაახალგაზრდა. აი ამ პიესებს, რომლებიც შემოდის ახლები, თქვენ უგზავნით თეატრებს თუ თვითონ ინტერესდებიან? იცით რა, რაღაცნაირად მე თვითონ ვიაქტიურე და ყველას უგზავნი, ახლა გარდა თეატრებისა, კერძო პირებიც არიან, რეჟისორები, ან ზოგი დრამატურგი არის, როგორი აი მონაწილეობდა, ვერ მიიღო ვერაფერი და აბა გამომიგზავნე რომ სხვები წავიკითხო უნდათ, რომ რაღაც გაიგო და ამათაც ყველას უგზავნით, ყველა. თუმცა ჩემი კომპეტენცია თავდება კონკურსის ფინალში. მე უკვე აღარაფერი არ შემიძლია, არ თავდება ჩემი შინაგანი სტრაფვა, რომ ეს პიესები როგორმე გადავიდეს სცენაზე. სხვანაირად აზრი არა აქვს. ერთ რამეს დავამატებდი, ქალოტონ მარინა არის ძალიან
შემოქმედებითი პიროვნება და სიცოცხლით სავსე პიროვნება და აი ეს მართლა არ თავდება ხოლმე ეს კონკურსი ის კი არა რომ აი დამთავრდა შემდეგ ზრუნავს აი ამ ყველაფრისთვის რომ ეს დაიბეჭდოს დაიდგას და არაკლებს ნუ აი მონდომებას და ძალისხმევას რომ აი ეს რაღაცნაირად განვითარდეს და ხელი შეეწყოს ქართული დრამატურგიის განვითარებას მართლა და ქართული თეატრის ამ აქედან გამომდინარე ჩვენ დევიზი გვაქვს ბატონი მიშას ფრაზა თუმანიშვილის რომ რამდენიც არ უნდა ვიკამათოთ ეს ჩემი საიუბილეო უკლაჩი წერია თეატრის ფუძე არის დრამატურგია ლიტერატურა და ჩვენ მუდმივად ვართ კარგი პიესის დაბადების მოლოდინში კი მახსოვს და კიდევ შეიქმნა ცალკე სექცია რუსთაველის თეატრთან, ხო? ეს არის, არა, ეს თეატრთან პირველი იყო, იმიტომ რომ სტუროას სურვილი იყო. ეს არის ახალგაზრდა დრამატურთა სექცია, რომელიც მე მყავს ისედაც ფონდში, ნანუკა სეფაშვილი მყავს, ვინც ამას ხელმძღვანელობს. ჩვენ გავაკეთეთ კონკურსი, რომელსაც სტუროას მასტერკლასი ერქვა. და ცოტა დავიბენით რომ ვერ გავიგეთ მასტერკლასი რაში უნდა გამოხატულიყო არჩია თვითონ რობერტ სტუროამ პიესები და შემდეგ უკვე მივხვდით შედეგი რომ მივიღეთ რომ მისცა საშუალება რომ დადგმულიყო და აი იქ მუშაობის პროცესში და უკვე მზა პროდუქტში დრამატურგი ხედავს თავის თავს და თავის მასალას. აი ეს მე მგონი ეს შეგნებულად გააკეთა, არ დაიწყო ავკარგზე საუბარი პიესის, თქვა რომ სუსტებია პიესები, მაგრამ გადავიდა აი ხა 22-ში, 23-ში არის ლილე შენგელიას პიესა, ნანა სეფაშვილის გენმოდიფიკაცია დაიდგა უკვე და კუნძული. კუნძული დაიდგა. და ეხლა იდგმება მესამე გამარჯვებული, ეს არის ლილე შენგელიას დაგნი. დიახ. ჩვენ გვაქვს კიდე იქ პიესა დარჩენილი, რომელიც პრემია არ მიიღო, მაგრამ სტუროას მიერ იყო არჩეული და წაკითხვას ვაპირებთ ექსპერიმენტულ სცენაზე, იქნება ალბათ ამ გაზაფხულზე მისი წაკითხვა, ეს არის მარიკა მამალაძის პიესა. და აი ბატონ რობერტი არერევა, ხო? იცით რა, არერევა, პირველად მან რაღაც გრძელი სიტყვით მიმართა ყველას და თავისი აზრი გამოთქვა. მაგრამ ნუ რა ვიცი, ეხა რო ჩამოვა და თან სპექტაკლები იქნება უკვე და მე შეიძლება რაღაც განხილვა იყოს, მე ვფიქრობ, არ ვიცი. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, უკვე გამოცხადდა შემდეგი კონკურსი. ეს არის თარმნილი პიესების კონკურსი, რომელიც წლის ბოლომდე ყველას ექნება საშუალება რომ თარგმნონ. საინტერესო პიესები. მანამდე კი თვალყური ადევნონ რომ დაიდგმება ეხა ალექსის პიესა, აუცილებლად უნდა ნახონ ვისაც აინტერესებს როგორი იქნება კონკურსში გამარჯვებული პიესა სცენაზე. იმედი მაქვს ირმას პიესაც დაიდგმება, ძალიან მომწონს ეს პიესაც და დიდი მე როგორც ქალს ასაკში შესულს ძალიან მომეწონა თემა, ძალიან გულზე მომხვდა ძალიან. მოდით კიდევ ერთხელ მიულოცოთ ხო გამარჯვებულებს სამივეს. მე გავწითლდი მე მგონი. და აი ბოლო სიტყვას გითმობთ თქვენ. ძალიან ამაღელვებელი იყო, იმიტომ რომ სიმართლე უნდა ვთქვა, სრულიად არ ველოდი მიუხედავად იმისა, რომ მონაწილეობა მივიღე და პიესა გავგზავნე. და ძალიან მიხარი. შეიძლება ორი სიტყვა თარგმანზე გითხრათ, თქვენი თარგმანები. აა პიესები არ მეკითხა. არა, არა, სხვა. ზუსტად ეხლა გამახსენდა რომ მითარგმნიო. პიესა მარკე ჟენეს მოახლეები სამეფო უბნის თეატრისთვის. შვენიერი პროდუქტი. თქვენი თარგმანიც დაიდგა. კი. შვენიერი სპექტაკლიც არაჩვეულებრივი და ტექსტიც არაჩვეულებრივი. სპექტაკლიც ახლა მოიმზადეთ შემდეგი კონკურსისთვის. ამ ნახოთ ახლა იმდენად მომეწონა ეს რომ უფრო იმაზე ვფიქრობ რა დავწერო. ჯერ თარგმნით ირმა, თარგმნე და მერე დაწერეთ შემდეგ წელს 2018-ში. ნახოთ, დიდი მადლობა. და თარგმანში დიდი შანსები ექნება ირმას და ხოლმე შესანიშნავად თარგმნის. ნუ რა ვიცი რა შემიძლია ვთქვა, ყოველთვის დიდი გულშემატკივარი ვიქნები ამ კონკურსის, მე ვიღებ თუ არ მივიღებ მონაწილეობას ამისგან დამოკიდებულად. ვაშლი იქნება თუ არა, ხო, ვაშლი იქნება ეს მაგრამ. და აუცილებელია კიდევ ერთხელ გავიმეორებ და თუ
თუ თქვათ ამ კონკურსს დაემატება სხვა განზომილებების თქვათ ეს სემინარები, ვორკშოპები, თქვათ ეს პიესა არის თქვათ დასრულებული, აი დაიწერა, მოვიტანე და მორჩა, ანუ აი ამ პიესის განვითარებაზე თქვათ დაეხმარებიან დრამატურგებს პროფესიონალები, ეს იქნება გადასარევი, ასე რომ მხოლოდ და მხოლოდ შემძლეო სურვა და ანუ ჩემი გაზრდა, ხო, ვისურვოთ. ხომ არ არის გეგმაში რამემს გავსმა? არ ვიცი, ძალიან მინდა დათას ველაპარაკე, მინდა რომ გადავინაცვლო ცენტრი სამეფო უბნის თეატრში და იქ რაღაც ასეთი ვაკეთოთ. უკვე ჩვენ ვილაპარაკეთ და ჯერ რადგან შედეგი არ გვაქვს, ვერაფერს ვერ ვამბობ. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და მე მგონი საინტერესო იყო ეს თემა და ასევე საინტერესოდ განვითარდება თქვენი ფონდის მომავალი საქმიანობაც. მადლობა. ახლა ერთი კვირით უნდა დავემშვიდობოთ ჩვენს მას. თეატრალური შეხვედრები.